Tarus Gashla, Citraze, Tarus Gashla, Ayaset Temase, Rogorarian, Adamian, Bit Quensvi Martgans, Obili, Raskim Zadepen, Rasam Zadepen, Ras Picrovent Quense, Rutsat Quen Matse, Argat Picrot, Rutsat Quen Matmi Mart, Argat Hart Gans Obili, Fnahot, Rogorarian, Adamian, Bit Quensvi Martgans Obili, Mati Gulspeloba. Ak შეიძლება დავიხმარო ორაკულიც ეხლავე დაგიბრუნდებით. Აი მოვიტანე ორაკულიც. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? Ადამიანების გულწრფელობაზე. Თქვენს მიმართ. Და მოდით მეც ჩავთავ ჩემს თავს. Აი ამ თქვენთან ერთად რა, თქვენთან ერთად მეც ვიქნები, მოდით. Ესე იგი, ადამიანები, კონკრეტული პიროვნებები, როგორ არიან ჩვენს მიმართ განწყობილი, მათი ერთგულება მაინტერესებს. Თქვენს ხო გაინტერესებთ? Ხო და ვკითხოთ ტაროს. Ესე იგი, ჩვენ როგორ ვხედავს ტარო? Მოდით პირველ რიგში ეს შევეკითხოთ. Ჩვენ როგორ ვხედავს? Ჩვენ როგორ ვხედავს? Ეხლა, ამ ეტაპზე, აწმყოში, დღეს. Როგორ ვხედავს? Ჩვენი ფიქრები, ჩვენი პრობლემები, როგორ ვხედავს? Ჩვენი ფიქრები, ჩვენი განწყობა ამოვიდა აქ. Ფიქრები წარსულზე, ან და წარსულიდან მოსულ რაღაც პრობლემაზე, რომელიც დღესაც არის. დღესაც არის ეს პრობლემა და ამ პრობლემის წინაშე ვდგევართ და ვფიქრობთ, როდის გამთავისუფდებით ამ პრობლემისგან. Ვნახოთ აბა, ვინ გვიწყობს ხელს, ან ვინ გვეხმარება. Ვნახოთ, ვინ გვეხმარება ჩვენ აი ამ პრობლემის გადაწყვეტაში. Აი ვინ გვიდგას გვერდით, ვნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი. Ვინ გვიდგას გვერდით? Აქ ჩანს ჩვენი განწყობა. Ადამიანებს ეს არის საჯარო გაშლა, ეხლა მე რომ ჩავრთე ჩემი თავი ამ გაშლაში, ეს არაფერს არ ნიშნავს, საჯაროა. Მეც მეხება, თქვენც გეხებათ, ყველას გვეხება ეს ზოგადად. Აი ამ განსაცდელში წამყვანი ისე ვართ ჩვენ თვითონ. ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი შემართებით. Ჩვენი შემართებით ჩვენ უნდა შევძლოთ აი ამ პრობლემის მოწესრიგება, პრობლემის, რომელსაც კარგად ღრმათ აქვს ფესვები გადგმული, თქვენ წარმოიდგინეთ. Მაგრამ შეიძლება მთლიანად ეს ფესვები ვერ ამოვძირკოთ, მაგრამ მოწესრიგება, გალამაზება და ჩვენი შემოქმედებითი უნარებით ნუ რაღაცა ახალი მიმართულების მიცემა კი შეგვიძლია. Მოდით ვნახოთ პიროვნებები, რომელთაც სურდათ, რომ ჩვენ ესე გვეწვალა, ჩვენ ესე ყოფილიყავით განერვიულებული აი ამ პრობლემისგან. Ვნახოთ, როგორ ვხედავთ ჩვენ ამ პიროვნებებს. ეს აქ იყოს. Ვნახოთ, ეს პიროვნებები, რომელთაც სურდათ, რომელთაც უნდოდათ, რომ ჩვენ ესე ყოფილიყავით. Აი, როიტყვან თავიანთი შურით, თავიანთი ბოღმით, თავიანთი უსიყვარულობით, თავიანთი აგრესიით. Ვიღაცა შურზიობს ჩვენზე, ვიღაცას არ ვუყვარვართ და ეს არის უკვე ერთგვარი მაგია, ჩემოკარგება. Ეს ყველაფერი ერთად გროვდება და მერე მოქმედებს ჩვენს ცხოვრებაზე. Ვნახოთ კონკრეტულად, აი ახლა პირველი ადამიანი, პირველი ვისაც გამოაჩენს ორაკული. Ვნახოთ. Ჩანს ადამიანი აგრესიული, როიტყვიან სისხლის მსმელი, ენერგოვამპირი. ენერგოვამპირი, რომელიც არც თვითონ არ არის ბედნიერი და სურს, რომ სხვაც არ იყოს ბედნიერი და სხვასაც უშლის ხელს ბედნიერებაში. Შეიძლება ითქვას, რომ თავისი დამოკიდებულებით ეს ადამიანი გულსკენს სხვებს, გულს და აგრეთვე უხლართავს ცხოვრებას სხვებს. Ეს არის ესეთი ადამიანი, ავის თქმელი, ავის ქნელი, აი ეს ადამიანი. Ვნახოთ კიდევ სხვა ადამიანი თუ არის ასეთი, ვინც თქვენ გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი. Ვნახოთ.
თქვენ გყავთ თქვენი მფარველი ანგელოზი. აი სერაფიტები, სერაფიტა. გყავთ თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც იწვის იცით რითი? Ძალიან აქტიურად გეხმარებათ. Ძალიან აქტიურად და სამყაროც აძლევს მას ენერგიას, რომ თქვენ დაგიცვათ. Და თქვენ დაცული იქნებით და ხართ კიდევაც ძალიან ყარად დაცული. Ვნახოთ კიდევ რისგან გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზი, ვნახოთ. Რისგან გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზი, შეხედოთ ერთი. Თქვენ გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზი მაგიებისგან, ჩხიბავებისგან და ჯადოების მკეთებლებისგან. Თქვენი წარმატება ჩანს. Თქვენი წარმატება, მენტალური განვითარება, რა თქმა უნდა, თითოეული განსაცდელი ჩვენ გვეხმარება, რომ მენტალურად განვითარდეთ. Თქვენ დაცული ხართ, ძალიან მტკიცედ ხართ დაცული, რაღაც აი ჯადოებისგან, იცით, თქვენზე არ იმოქმედებს ჯადო, იმიტომ რომ როგორც ეტყობა თქვენში ძალიან პარად არის რწმენა ღვთისა და თქვენ აი ამით იხართ დაცული. Აგრეთვე რაღაცნაირი სიბრძნეც გაგაჩნიათ, იცით? Სიბრძნე, რომელიც თქვენშივეა, აი თქვენში. ინტუიციურად სხეულით გრძნობთ თქვენ საშიშროებას, სხეულით გრძნობთ თქვენ, ვისაც ელაპარაკებით ის ვინ არის და რა არის. თქვენ ჩანხართ როგორც ძლიერი პიროვნება. Ყავთ ისეთი რაღაცა მფარველი ძალები. Ცხოვრება გეთამაშებათ. Და ეს თამაში, იცით, როგორია, სათქვენოთ არის. Თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის, თქვენი მენტალური განვითარებისთვის არის. Მოდით ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ ტაროს, თქვენს მომავალს როგორ ხედავს და რამდენად გიშლიან აი ეს ადამიანები ხელს თქვენ მომავალში. Ნახოთ თუ გაჩერდებიან. Ვნახოთ, შევეკითხოთ. Მომავლის კარტები, ვნახოთ. Მომავლის კარტები თქვენთვის. ეტლი მოდის. ეტლით მოდის დიდი ბედნიერება, დიდი ღვთისმადლი. არის ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც გეწინააღმდეგებიან. Მაგრამ თქვენი აქტივობით, თქვენი შრომით, თქვენი მონდომებით ამ ყველაფერს გადალახავთ ძალიან წარმატებულად. Ძალიან წარმატებულად. Აბა ვნახოთ, როგორ ვხედავთ თქვენს გზას. Როგორ ვხედავთ თქვენს გზას მომავალში. შესანიშნავია. Თქვენი გზა მომავალში, მიუხედავად, ну აი რაღაცა წყალქვეშა დინებებისა, თქვენ მაინც აღწევთ თქვენსას. Რაღაცა ბედნიერებას, რაღაცა სიმყარეს. Და ამაში გეხმარებათ თქვენ, ამაში გეხმარებათ თქვენ რაღაცა ძალა. რაღაცა ძალა, რომელიც, იცით რა, ბუნებრივად არის თქვენი მუზარადი, თქვენი ფარი, ალბათ თქვენი ბიოველია ასეთი, რომელიც გიცავთ. Თქვენი მფარველი ანგელოზი გამოჩნდა. Რაც არ უნდა ბოროტება ზეიმობდეს, თქვენ არ შეგეხებათ. Მომავალი ჩანს ასეთი. თქვენი მომავალი არის შეუხებელი ბოროტი ადამიანების მხრიდან. Და მომავალში თქვენი კმაყოფილება ვნახოთ. Მომავალში თქვენი კმაყოფილება. Იცით რა არის? Აღარ არის საკმარისი, რომ დაუშვათ წარსული და აწმყო. Ესე გასევდიანებთ და გატირებთ და მომავალი მაინც იყოს კარგი და მომავალი იქნება კიდევაც კარგი. ვნახოთ. მომავალი თქვენი. შესანიშნავი, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების მაგი, ჯადოქარი და ასე შემდეგ. თქვენს ხელშია თქვენი ხვალინდელი დღე. მესამე თვალი, ინტუიცია, ქვეცნობიერის ყველაფერი გაქვთ საკმაოდ განვითარებული. ამდენი განსაცდელის მერე სხვანაირად არ შეიძლება. Სხვანაირად არ შეიძლება თქვენი ხედვა, თქვენი მიდგომები, თქვენი ინტუიცია უფრო განვითარებულია. Აი ამიტომ ღირდა, თუნდაც ამიტომ ღირდა აი ამ განსაცდელების გამოვლა, რომ თქვენ უფრო დაჭკვიანებული ხავთ, თქვენ უფრო გაძლიერებული ყავით, თქვენ უფრო ინტუიციური გამხდარი ყავით, აი ამიტომ ღირდა ეს ყველაფერი.
და კიდევ მინდა დავამატო აი ამ ორაკულიდან ეს დიდი საინტერესო კარტი ჩამომივიდა. ეს არის, ნახეთ. ეს არის Deviant Moon, ესე აწერია. ტყუპი ძმების ზამერების ორაკული. 1767 წელი აწერია. Ძალიან ცნობილი ორაკულია, სხვათა შორის, ეხლა უკვე. Პირდაპირ არ ვიცი, ყველა ამაზეა გადასული. Ხო, მოკლედ. Ეხლა ახედან დავამატოთ 1 2 არკანი თქვენი მომავლისთვის. Როგორ ხედავთ თქვენ აი იმ საზოგადოებაში იმ ადამიანთა შორის, რომლებიც ირგვლივ არიან თქვენთან. Ვისთანაც ერთად საქმიანობთ, ვისთანაც ერთად ცხოვრობთ და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული. Თუნდაც ერთი ადამიანი იყოს. Ნახოთ. Თუნდაც ერთი ადამიანი, იცით? Ეს ადამიანი გამოჩნდა, როგორც ძალიან ისე თავი თითქოს თავისთავად იჩაგრავს ეს ადამიანი. რაღაცის თქმა უნდა, რაღაცის თქმა სურს. თითქოს არაკმაყოფილებს თქვენი მოქცევა, არ ვიცი, ასეთი უფრო დედა არის ხოლმე, დედა, რომელსაც არ მოსწონს ჩვენი საქციელი და ის რაღაცა ნაჭუჭში იმყოფება, რაღაცნაირად, აი გაჩუმებულია, გაჩუმებული რაღაცის თქმა უნდა. Შეიძლება კურნალობასაც გადის, იმიტომ რომ ალქიმიასთანაც არის დაკავშირებული. Მოკლედ ადამიანი, რომელსაც ჩაგუბებული აქვს პირში წყალი, რაღაცის თქმა სურს თქვენთვის და ვერ გეუბნებათ, იმიტომ რომ არ გეწყინოთ. Თან იცით, ძალიან უყვარხართ ამ ადამიანს. Ძალიან. საკმაოდ ჯიუტი ხართ. ყველაფერი კარგად იქნება. Ყველაფერი კარგად იქნება. Კი ბატონო, ბოროტი ძალების, რა თქმა უნდა, არიან, წყალქვეშა დინებები არის, მაგრამ თქვენ ვერ დაგაკლებენ ვერაფერს. Რაღაცა ფარველი ანგელოზი. Შეიძლება ზუსტად აი იგივე ეს ადამიანი. Ახლობელი, დედა. დედა ფარველობთ. ღმერთმა დედა გიმხოპოთ ცოცხალი, სანამ დედები ყავს, მოკლედ დაცულები ვართ, მაგრამ როცა აღარ ყავს, მერე უკვე ჩვენ თავს ჩვენ თვითონ უნდა მივხედოთ. Რაც შეეხება დემონს და უარყოფით ძალებს თქვენთან მიმართებაში, დაცული ხართ უმაღლეს დონეზე, კიდევ გეუნებით რა. აი უმაღლეს დონეზე ხართ დაცული, უკვე მერამდენე დამოვიდა ეს არკანი. ეს არის სერაფიტა, ფარველი ანგელოზი თქვენთვის. Მოკლედ დიდი მადლობა შემოკარგებო, ასეთი იყო, ასე ძალიან საინტერესო იყო, ძალიან საინტერესო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Ძალიან საინტერესო იყო და ძალიან საინტერესო დასტა. თანდათანობით უფრო მივეჩვევი ამ ორაკულს და ხშირად გაგიშლით ხოლმე ამ ორაკულით. გვექნება ხშირად ესეთი საჯარო გაშლები. Მოკლედ დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ მომყვებით დღემდე, ვინც იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.